გამარჯობა, მოგესალმებით. ვირფასოთ ელემაყულებლებო, გრძელდება ფრენბურთი და შესაბამისად ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპი, რომელშიც საქართველოს ქალთა ეროვნული ნაკრების იღებს მონაწილეობას. მორიგი ტურის შეხვედრას და მორიგ საშინაო მატჩს გამართავს პაატა ულუმბელაშვილის გუნდი. ჩვენი მეტოქეა საფრანგეთის ნაკრებია, ჯგუფის მთავარი ფავორიტი. საფრანგეთის ნაკრებთან რამდენიმე დღის წინ ჩაატარა უკვე გასული მატჩი საქართველოს და სამწუხაროდ სამ სეტში წააგო, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ პირველ ორ სეტში ძალიან სერიოზული ბრძოლა მისცა ჩვენმა ახალგაზრდულმა გუნდმა საფრანგეთის უძლიერეს ნაკრებს და მესამე სეტში უკვე საბოლოოდ ფრანგებმა კიდე უფრო დამაჯერებლად იძალეს და მოიგეს აღნიშნული დაპირისპირება. ჩვენ იცით, რომ მანამდე დანიას მოუგეთ გასვლაზე დანიაში, რაც ურიგო მაჩვენებელი ნამდვილად არ არის და მანამდე წავალოდეთ პორტუგალიასთან. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, დღესაც მოდით მოვიქნებით ახლა ორიგინალურები და ვთქვათ, რომ ფრანგები აშკარა ფავორიტად არიან მიჩნეულები, მაგრამ დავიტოვოთ იმის იმედი, რომ საქართველოს ნაკრები გაუწევს ღირსეულ წინააღმდეგობას ბეტონის და დაძაბულობაში ამყოფებს. ერთადერთი, რაც არ გვაწყობს, არ მოგწონს, არ გვსიამოვნებს, არის ის, რომ თითქმის არიელია ტრიბუნები, სამწუხაროდ ძალიან ცოტა ხალხია მოსული, არა და ეს ჩვენი ნაკრები და ეს გოგონები და ზოგადად ფრენბურთი გაცილებით მეტყულ შემატკივარს იმსახურებს და იმის იმედიც გაქვს, რომ ნელ-ნელა პოპულარიზაცია და მასობრიობა ფრენბურთის უფრო მოიმატებს, უფრო მეტი ყურადღება დაეთმობა და შესაბამისად მაყურებლის გაცილებით მეტი იქნება. აი ამ საინტერესო რეპორტაჟის კომენტატორები თქვენთვის გიორგი თვალავიშვილი და დავით ბანანაშვილი იქნება. მოგესალმებით, ჩვენი გუნდის შემადგენლობა დღეს ეხანდება. თქვენ გახსოვთ ალბათ, ჩვენ ქონდა პირველი ტურის პირდაპირ რეპორტაჟი აი ამ დარბაზიდან, როცა საქართველოს ნაკრება სამწუხაროდ წააგო პორტუგალიის გუნდთან. იქ იყო რაღაც ფაქტორები ამ მარცხისა, პირწმინდა მარცხისა, მოდი ასე ვთქვათ. უფრო გამოსტილი აღმოჩნდა პორტუგალია, თითქოს ასტატო ღელავრება ქონდა. ამის შემდეგ წავედით დანიაში, როგორც გითხარით და მოვიგეთ 3-1 და საფრანგეთში მართლაც პირველ ორ სეტში საქართველოს ნაკრებს ცუდი შეტანილება არ დაუტოვებია. პირველ პარტიაში მაგალითად 19-14 იგებდა და როგორც ჩვევია პორტუგალიასთან მატჩი, რაღაც სერია გამოგვეპარა მეტოქისა კარგი შეტევების და სამწუხაროდ მივეცით ინიციატივა გუნდს. მეორე სეტის შუა წელსიც ვიგებდით 14-11 და ისევ მეტოქის გაქცევა გამოგვეპარა. მესამეში 19-25 წავაგეთ უკვე და დავმარცხეთ 0-3 ფრანგების შემადგენლობა დღეს ეკანებზე. ფრანგები, რა თქმა უნდა, ფავორიტები არიან, მათ 3-დან 3 მოგება აქვთ, ისინი ჯგუფის ლიდერები არიან და დღევანდელ შეხვედრაში გამარჯვების შემთხვევაში ისინი უკვე ინახდებიან პრაქტიკულად ევროპის ჩემპიონატზე გასვლას. ჩვენ წინა რეპორტაჟში ვისაუბრეთ, რომ ორი საუკეთესო გუნდი ჯგუფიდან გადავა ევროპის ჩემპიონატზე. იმასაც გეტყვით, რომ 4 ტურის შემდეგ იქნება პაუზა შესარჩევში და შემდეგ უკვე იანვრის დასაწყისში ჩავატარებთ დარჩენილ ორ შეხვედრას დანიასთან სახლში და სტუმრად პორტუგალიის ნაკრების წინააღმდეგ. ბოლო მოთხოვნას გადიან გუნდები. დღეს ეკანებზე არის ანა კალანდაძე 13 ნომერი, რომელსაც როგორც გახსოვთ ტრავმა მიიღო და ვერ შეძლო პირველ ტურში საქართველოს ნაკრების დახმარება, თუმცა წყობშია ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი კალანდაძე და ფათაშორის საფრანგეთთან ნაკრების მატჩი ყველაზე მეტი გულა ჩვენი გუნდის რიგებში მოიპოვა სწორედ აი ამ ფრენბურთელმა და მისი დღეს ძალიან დიდი იმედი იყო პორტუგალიის ნაკრებთან მარცხის ერთ-ერთ მიზეზად სწორედ კალანდაძის უთამაშებლობა იყო. იძულებული იყო ანა კალანდაძე, რომ გაიყარა პირველ მატჩში მოედნან ულუმბელაშვილს, მოგეხსენებათ, კალანდაძე იყო მოწამლული იმ დაპირისპირებაში. ეხლა ყველაფერი კარგად არის, როგორც ჩვენ გავარკვიეთ მატჩის წინ, ანაც მზად არის, რომ ბოლომდე დაეხმაროს თავის გუნდს და ნახოთ, იმედია, რომ საკმაოდ საინტერესო თანახაობა იქნება და აქვე დავაანონსებ, სანამ მატჩი დაიწყება, რომ დღეს კიდევ ერთ საფრენბურთო რეპორტაჟს მოგდავას უკვე მამაკაცთა შორის, ასევე ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის შეხვედრა იქნება ამავე დარბაზში საღამოს 8 საათზე საქართველოს ჯგუფის ფავორიტს ბელარუსს დაუპირისპირებს ვიდება და აი ამ მატჩს საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველი ახის პირდაპირ ეთერში ჩვენი გუნდის შემატკივარი იხილავს. ბოლო პაუზა უკვე გავლენ ახლა მოვაწოდეს გუნდებმა გახურდნენ ასე ვთქვათ და სულ მალე შესრულდება ორივე ქვეყნის სახელმწიფო ჰიმნი და შემდეგ დაიწყება ეს საინტერესო მატჩი. თუმცა გადავალოთ თვალი ჩვენი გუნდის შემადგენლობას. წინათი ჟღენტი პირველი ნომერი, 2 ნინო კორაევი, 3 ანა ბასაცაშვილი, 4 მარიამ გაფინდაშვილი, 7 გვანცა უგუნბელაშვილი, 8 მარიამ ბერიაშვილი, 9 ანა დიასამიძე, 10 ირინა ჭელიძე, 13 ანა კალანდაძე, 14 გვანცა მარკარაშვილი, 17 თინათი ჭაუჭიძე და 18 ლიზი ირინ ლობჟანიძე. პატა უგუნბელაშვილი ჩვენი გუნდის მთავარი მცველი და მას ეხმარება გიორგი ქართველიშვილი. ფრანგების შემადგენლობას ისინი დღეს ეკრანებზე არიან. ჩვენ რა თქმა უნდა მატჩის ოლოგისას
გავეცნობი და გეტყვით რომ ამ გუნდის რიგებში პირველ რიგში მივაქციოთ ყურადღება მე-16 ნომერს ჯულიეთ ფიდონს რომელმაც 21 ქულის აღება მოახერხა ჩვენი გუნდის წინააღმდეგე წინა შეხვედრაში რომელიც საფრანგეთში გაიმართა იქ ასევე გამოიჩინა თავი პოლინ მარტიმა რომელმაც 6 ეისი მოაწოდა რა მოწოდება ასეთ მე-16 ნომერს ამაში მასის სულობისას მოახერხა ეხლა გავლენ მოედანზე ჰიმნების შესრულება და ასევე ყურადღება უნდა მივაქციოთ სიმაღლის გათვალისწინებით ყოველ შემთხვევაში კრისტინა ბაუერს მეტრი და 98 სანტიმეტრია მის სიმაღლე. ფაშასე გადიან უკვე ოფიციალური პირები, ფრენბურთელები მოედანზე შესრულება ჩვენი უბრალოდ ორივე ქვეყნის სახელმწიფოებმა, ჯერ მარსელიაზას მოვისმენთ, შემდეგ ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ჰიმნს და დავიწყოთ რეპორტაჟი და გამოგზავნით. Please rise up, national anthem of France. ბოლო ცერემონია ბოლო რიტუალი მატჩის დაწყების წინ და ფრენბურთელები მიესალმებიან ერთმანეთს და დაიწყება შეხვედრა. გაისად 23 აგვისტოდან 8 სექტემბრამდე გამართება ევროპის ჩემპიონატი ქალებს შორის ფრენბურთში 4 ქვეყანაში პოლონეთში, სლოვაკეთში, უნგრეთსა და თურქეთში 4 ქვეყანა უმასპინძლებს კონტინენტის პირველობას. ეხლა ვნახავთ და ვიხილავთ თუ რა ექსეულებს დააყენებენ მწვრთნელები მოედანზე. დიდი ალბათობით არაფერ არ შეიძლება ჩვენი ნაკრების განლაგებაში და ექსეულში ტრადიციული ექსეულით უნდა გავიდეს ეს საქართველოს ნაკრები მოედანზე, მაგრამ ნახოთ მაინც მწვრთნელების გადაწყვეტილებას დაველოდოთ. ტრადიციულად ორი მსაჯი, ანუ თავარი მსაჯი კოშკურაზე, ხაზის მსაჯი და უკანა ხაზის მსაჯები, რა თქმა უნდა, დაეხმარებიან მათ. აქ ფრენბურთში ძალიან ბევრი ნიუანსია, როგორც მოგეხსენებათ, მილიმეტრებზე აქვს მნიშვნელობა და ანუ უკანა მსაჯებსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ზოგადად ფრენბურთში. ეს სწორად არბიტრები თქვენს ეკრანებზე, რომლებიც მოემსახურებიან დღევანდელ მატჩს. ну საკუთრივ მდგომარეობას თუ გავითვალისწინებთ მართლა საქართველოს ნაკრებს უკან დასახელი გზა ნამდვილად არ აქვს და დღეს მაქსიმალურად უნდა სადოს რომ მოახერხოთ ჯგუფის ფავორიტის დამარცხება აი მაშინ შანსები უკვე გაგვიჩნდება იმისა რომ მეორე ადგილისთვის თუნდაც ვიბრძოლოთ
და ევროპის ჩემპიონატზე გასასვლა ჩვენ წინა ევროპის ჩემპიონატზე მონაწილეობდით, მაგრამ როგორც მასპინძელი აი ასე მივიღეთ უფლება ტურნირში თამაშისა, ეხლა კარგია თუ უშუალოდ ბრძოლით გავალთ ევროპის ჩემპიონატზე და გაისად წარმოვარდეთ ჩვენს ქვეყანას. ეს ფრანგების სასტარტო ექვსეულის წარდგენა. ბაუერი მეოთხე ნომერი, რომელსაც უნდა მიაქციოთ ყურადღება. სასტარტოში ასევე მეთექვსმეტე ნომერი ჯულიეტ ფიგონი და პოლინ მარტინი, რომელსაც ძალიან კარგი მოწოდება აქვს. ჩვენი ექვსეულიც გამოდის ბაცაცაშვილი, გაფრინდაშვილი, უზუმბელაშვილი, კალანდაძე რა თქმა უნდა შემადგენლობაშია, მარკარაშვილი, ჭაუჭიძე და ჩვენი ლიბერო ნინო კორაი. ხო, ვინ დაიწყებს თამაშს და იმის მიხედვით ლიბერო ან დარჩება, ან გავა მოედანზე, როგორც ერთი, ასევე მეორე გუნდის შემადგენლობაში და ეს ექვსეულები დაკომპლექტდება. ფრანგოლი ფრანგები დაიწყებენ და კორაევი ხაზზე ხასთან დგას და უნდა შემოვიდეს. ნახოთ. მოკლედ ყველაფერი მზად არის დაიწყოს ეს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, პრინციპული და ძალიან საინტერესო დაპირისპირება. ნუ იმედი ვიყო საინტერესო გამოვა და რაღაცა ერთი გუნდის დომინაცია არ აღინიშნება. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი გოგონები ყველაფერს გააკეთებენ, რომ მეტოქეს სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიონ და რატომაც არა გამარჯვებისთვის იბრძოლონ კიდეც. მოკლედ ფრანგები იწყებენ და მოწოდებაზე ორიან ამარლიკი მეორე ნომერი, სწორედ იგი დაიწყებს დრევანდელ შეხვედრას და საფრანგეთის ნაკრების შესაბამისად. წავედით პირველი სეტი. მისა ნიშანი მსაჯმა კოშკურაზე და ამარლიკმა მოვაწერა და პირველი შეცდომა ერთი ფული დაწინაურდეთ. ბადე. ეხლა უკვე ყორაევი გავა, შეტევისთვის ჭირდება მარიამ გაფრინდაშვილი, ანუ ნახოთ ეს გავათამაშებ როგორ გიზამთ და რას მიზამთ. ჭაუჭიძე, რომელიც გუნდის კაპიტანია, თითა იგი დაიწყებს ჩვენგან მოწოდებას. არ თუ ძლიერი მოწოდება წავიდა, ორმაგი ბლოკი ვითამაშა და კანალაზე სამწუხაროდ ვეღარავინ ვეღარ ვითამაშა მიგზე. ფიდონმა გაათანაბრა ანგარიში. გავიდა ჭაუჭიძე, დაბრუნდა ჩვენი ლიბერო მოედანზე. აი ფიდონი, რომელსაც ახლა იყო პირველი ქულა ფრანგებისთვის, მოაწვდეს 1-1. რომელმაც ძალიან ბევრი პრობლემა შეგვიქნა საფრანგეთში, ხო? კი. ხო, საუკეთესო მეკულე იყო, ყველაზე მეტი მომგებიანი დაწყა მას ჰქონდა ფრანგების რიგებში. საჯე ველოდებიან ახლა იქ გამხმარე კომისრისგან უფლებას იმისა, რომ თამაშის გაგრძელება მიანიშნოს მოთამაშეს, მაგრამ ჯერჯერობით რაღაცა შეიძლება ტექნიკური ხარვეზი აქვს. იმედია მალე მოგვარდება და გაგრძელება შეხვედრა 1-1 პირველ სეტში. თორემ მაგიდის ტაბულა გამოსული წყობრიდან და ამის გამო ვერ ხერხდება თამაშის გაგრძელება. აუ სხვა პრობლემას მე უნდა ვხედო. ну რა შეიძლება ჩვენს ნაკრებს იცით რომ ძალიან ახალგაზრდული გუნდი ყავს, ну გუნდში არის საშუალო ასაკი სადღაც 19-20 წელი. ну პერსპექტიული ნაკრები მომავლის იმედად და ну თაობებიც რა თქმა უნდა წამოვლენ და მოდიან. თავარია კიდევ ერთხელ გავიმეორებ ხელშეწყობა სათანადო გაცილებით მეტი ყურადღების დათმობა და ტალანტები ნამდვილად არაკლია ქართულ ფრენბურთს და ქალთა ფრენბურთს განსაკუთრებით. ну იქ ტაბლოზე როგორ ჩანს ხარვეზი ჯერჯერობით ვერ გამოსწორდა. არ ვიცი ახლა ეს რომელ ნაკრებს ამოვაგდებს უფრო რითი და ტიპი და მაგრამ ჩვენ შესული იყოს რომელი ნაკრები თამაშებული. პაუზა დაიწევა. ხო, დღეს ისიც ვიტყვი კიდევ ერთხელ ვაჟების თამაშს გაჩვენ, თუ ვაჟებს პრაქტიკულად არანაირი შანსი აღარ აქვს ჩემ გომეტარზე მოხვედრის, მაგრამ საზოგადოებრივმა აუცილებლმა აიღო მაინც თავის თავზე ეს და რა თქმა უნდა ვაჟების თამაშას დაუთმო ჩვენ ყურადღებას და ნახოს უკვე ლაივში ასე ვთქვათ პირდაპირში თუ რა წარმოადგენს ჩვენი ვაჟთა ნაკრები ძალიან ძლიერი ბელორუსის ნაკრების ძინაღლე ბელორუსი რომელიც ჩვენი ჯგუფის ლიდერია და წინა წელს ესპანეთსაც კი მოუგო ბელარუსმა ასე რომ ურთულესი მატჩი ელოდება საქართველოს ვაჟ ფრენბურთელთან ნაკრებს და ამ ყველაფერს ჩვენთან ერთად იკულავს ჩვენი ტელემაყურებელი პირველ არცე. მოკლედ აქ რაღაც ყველაფერი მოგვარდა უფრო სწორად და დაიწყება განახლება შეხვედრა ფიდონი გუნდის კაპიტანი მოწოდებაზე. ფეის არის ძლიერი მოწოდება, მაგრამ რაღაც პლანენ ცუდა ჩაეშვა და მან დავაგვიანეთ მიღებაზე, ესე შეიძლება. 2-1.
მიიღო ბურთი უგუნბელაშვილმა კალანდაძის კარგი შეტევა ძალიან და 2-2 ну анас тамашს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და გადამწყვეტი მნიშვნელობაც კი საქართველოს ნაკრებისთვის როგორ წაუვა თამაში ანა კალანდაძეს ჯერჯერობით წაუვიდა გულის მომასონ უბარისებულა ჩააჭერა პირდაპირ ეხლა ბურთი კომბინაცია ძალიან კარგი იყო ვანცა მარკარაშვილი მოვატყეს ახლა ჩვენი გამთამაშებელი კარგი მოწოდება ძალიან კარგი მოწოდება იყო ჩვენია ჩვენი ეს კილა 3-2 გამწინავდით ავარია მალევე იგზნო შენმა ნაკრებმა თამაში და შე უკუთ აუცილებლად პრობლემას ფრანგებს და რიტმიდან არ ამოვარდეს აი ამას მოაქციო ყურადღება კარგი მოწოდება კვალგვანცას ფრიდან ორბაგლოგზე ამოდის ბაგლოგი და 4-2 ოჯავანას 4-2 ხავიღე ძეძე 3 გუთ ორივე ძალიან კარგი მოწოდება ხდება ბოლო ორი მაკარაშვილს ნახოთ მესამე ასევე უდნამ გაუჭირდა მათ ლიბეროს ბლოკი კარგად თამაშობს ბლოკზე საქართველოს ნაკრები კარგი შეტევა ძლიერი არ გამოვა წესით მაგრამ არა ვეღარ მიწვევით სამწუხაროდ იყო შანსი ამ ბურთის გადარჩენისაც მან ბლოკმა იმუშავა მაგრამ ასკლეტა იყო ხა დიდი და უნუბელაშვილი ვეღარ შეჭდა ამ ბურთს 4-3 ფრანგები არიან მოწოდებაზე მოაწყვის პოული მარტინი გუნდის მეხუთე ნომერი დავარე ხა მიიღება ზევი თამაშობ კარგად და შემდეგ გავათამაშოთ ბურთი კორაევი ავწიეთ ბურთი ბაცასაშვილი არის დასაქმე პოზიციაზე მაგრამ არისო ძლიერი დარტყმა ბლოკი თამაშობს მაგრამ გაატარეს 4 ხელში ახლა ეს ბურთი 4 ხელში უფრო სწორად და ჩავარდა 4-4 ისევ მარტინ პაული მარტინი კარგი ჩაწოდება კორაევმა კარგად მიიღო ტემპი არა აქედან მოტყუება სადა არ დაარტყა და მიუხვდნენ ამ ჩანაფექსი და ფრანგები კაზოტი მოედანშია არა საკი უკან ახაზის რომ არის მოედანში ჩვენ ისევ მაცდა მოთ ამიტომ 5-4 კალანდაძე ჩაწოდებს აბა ნახოთ ანა თავის კუმბარისებულა ძლიერ მოწოდებას გაუშვებს შახტერს თუ გამოუვიდა ვერ იღებს შანსი არ არის აი ძალიან კარგად გამოდის ხოლმე თავარე წავიდეს ახლა ეს ბურთი აწია ნახეთ რამ სიმაღლეზე და ალა ცოტა დააკრა ესეთი მოწოდებებით გამოირჩევა ანა კალანდაძე უძლიერეს მოწოდებებით ბევრი ნამდვილად ვერ აწყის ესე ევროპაში ამასობაში მე-17 ნომერია დასკალუ მოწოდებაზე კარგად გაუშვა მანაც მივიღეთ ჩვენი ვერდეს ძალიან და არ შეხება არისო შეხება არისო ბლოკს არ შეხებია ბურთი ამიტომაც ქულა ფრანგებისა 5-6 არაფერი დაძაბულობა არის აშკარა დაძაბულობა არის იმიტომ რომ ჯერჯერობით თანაბრად მიდის პარტიაში ბრძოლა ალექსანდრა ალინა დასკალუ კარგად აუშვა ხა ბურთი და ბადესაც გაარტყა 6-6 მარიამ გაფრინდაშვილი მოწოდებაზე მასაც ძალიან კარგი მოწოდება აქვს. აი ბაგისზე და კიდესთან ატარებს ხოლმე ხშირ შემთხვევაში ბურთს და ესე თუ წავიდა მერე მიიღება რთულია თავარია გამოუვიდეს ხა მარიამს. მიიღეს ფრანგებმა კარგი ჩუდით და ბაცაცაშვილი მოიგერია ბლოკმა. როგორ გაათამაშებენ ფრანგები და ძალიან კარგად გაათამაშეს დასკალუ 6-7 კორაევი დაბრუნდა გაფრინაშვილის ნაცვლად მოედანზე ისევ ლიბერო მიიღეს ჩაუჭდა გამოჩდა პირველი გათამაშების შემდეგ საღარიყო მოედანზე და ეხა დაბრუნდა ჩვენი კაპიტანი ტემპი არა არ გამოუვიდა უნუბელაშვილი დაუბლოკეს ბაუერმა აწია იგივე კომბინაცია ისევ ლასკალუ უთხამდა უნუბელაშვილი კარგია ბრავო აი გადაატანეს, გადმოიტანეს ეს ბურთი მაინც. აი ამიტომ ბრძოლა არის ბოლომდე და არ უნდა გამოეთიშო სიტუაციას. თვითონ ჩვენ ფრანგებთანები ძალიან გაკვირვებულები ვერ წარმოედგინათ რომ ამ ბურთს ფრანგები გადმოაგდებდნენ. 6-8. არა თვითონ ანგარიშ 7-7 უნდა გამოიტანო, მაგრამ
ესეც ხდება ფრენბურთში. არ იყოს დაგინება საწოდებო. 6-9 ოდნა გაგვეხც ამეთო. ტაიმაუტი აიღო ახლა. პატა ულუმბელაშვილმა, რა თქმა უნდა, დროული, იმიტომ რომ სამბურთი გაქცევა თითქოს დაიწყო საფრანგეთმა. უფრო საფრანგეთმა ჩვენი შეცდომების ხარჯზე იყო ეს ცირება. ცოტა გაუმართლა, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმრებსაც. ნახოთ, აბა ახლა აი სინამდვილეში დაგეორებინო. ეს პირველი ბურთი იყო ფიდონმა რომელიც ჩაა. შედა ჰაილაიტებს. ეს ერთგვარი AC, ნუ ერთგვარი AC იყო, მაგრამ ძალიან ისე რბილი. ნაი შეიძლება გახსნათ მარხარაშვილის მოწოდებებით სამფულო ავიღეთ ზეცზე. მოკლედ 6-9 და დავაკვირდეთ ახლა შეხოთას პრანგები არიან მოწოდებაზე. კაზოტი, ელენე კაზოტი მათან პირველი ნომერი. შესტომა. ბადე და ჩვენია ანა ბაცაცაშვილია მოწოდებაზე. ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდა ფრენბურთელი. ნუ ჩვენ ვიცით რომ ლეგიონერებიც ყავს, ნუ ამაზე უნდა მოგვიანებით პაუზის დროს გესაუბრებთ თუ ვინსა და როგორ. ამასობაში ბაცაცაშვილმა კარგად მოვაწოდა, მიიღო კაზოტმა. ფიჯონსა გამოიტანეს, ბლოკმა კარგად იმუშავა ძალიან. უკანახაზი მეექვსე სეზონიდან შეუტიეთ და აქედან არ გამოვიდოდა. ჯარდინო მითამაშა ძალიან კარგად, მათმა ლიბერო მაქ მიღება, საფშეტე არ გამოდის. ოჩა ყორაევი ძალიან მაგარი მუცი მიიღო, მაგრამ მაგარი ფე გახდა ამაღალი ბაუერი და ხო, ბაუერზე გითხარით რომ ყველაზე მაღალია დღეს მონაწილე ფრენბურთელებს შორის, მეტრი და 98 სანტიმეტრია მისი სიმაღლე. კრისტინა ბაუერი. სწორედ იგი მოაწყვეს ახლა. 10 ჩვიციგებენ ფრანგები. ნუ მოწოდებაზე რა გითხრათ ახლა, მაინც მოწოდებით ვერ გამოირჩევა, მაგრამ ფიდონმა ითამაშა. კარგად დაუბლოკა იყო და ჩაუჭიდეს დაუბლოკა. 7-11. ნახოთ ბაუერის მორიგი მოწოდება. მიიღო ყორაევმა, ამოწია მაინც მარხარაშვილმა ბადიდან ეს ბურთი ბაცაცაშვილმა გადაიტანა, უბრალოდ სხვაზე აღარ იყო და კიდევ ერთი ცრუ მოძრაობა მოგატყუეს. კარგი თამაში. ხუთი ბურთით არიან წინ ფრანგები. ხო, ეს უკვე ნელ-ნელა საგრძნობი ხდება უპირატესობა სამწუხაროდ საფრანგეთის, მაგრამ ჯერ ნახოთ შუა სეტი არის და რაღაც სერია გჭირდება ჩვენ ახლა, თორე მერე გაჭირდება უკვე. ისევ ბაუერი. კარგად კი მოიქნია, მაგრამ სამწუხაროდ დიდი მანძილი დაწყდა. დიდი აუტი იყო, დიდი აუტი იყო 7-13. არ უნდა გავთქვა ფსიქოლოგიურად და უნდა ვიბრძოლოთ ბოლომდე. არა უშავს, ხდება ხოლმე ესეთი გაქცევები. კიდევ ერთი მიიღება ყორაევის, მარკარაშვილმა მარცხნივ გადაიტანა ულუმბელაშვილს აუღეს. ფიდონი. ფიდონს დაუბლოკეს, მაგრამ გადაარჩინეს ფრანგებს. დასავს ძალიან გადათამაშებენ ფრანგები, ყველა ბურთზე იბძვიან, აბა ულუმბელაშვილი. პაუერმა აიღო მარტივად. ისე ფიდონი. აუ, კარგი არ თავად ფრანგები ხდებიან, ხო? გია თუ მიაქცია, ყურადღება დავალ მიაქცია ჩვენი ჩახედული გულშემატკივრა და გვერდ ტემპით არ შეგვიტევია ჯერჯერობით არც. ხო, არა, არც ერთხელ. არ და ეს კომბინაცია დამუშავებული აქვს, მე ნამდვილად ვიცი ჩვენს გოგონებს, მაგრამ ნახოთ, ნახოთ. აუცილებლად ესეც უნდა გამოვიყენოთ ულუმბელაშვილი მოწოდებაზე. თავარი მწვრთნელის პაატა ულუმბელაშვილის შვილი გახლავთ, რომელიც პოლონეთში თამაშობს. მოაწოდა ბურთი, გაუჭირდა ფრანგებს მიღება, მაგრამ ფიდონი. ყველა კომბინაცია გახსოვთ ფიდონზე და ბალნა თულია მის შეჩერება. 14-8, ნამდვილი ლიდერი ფიდონი ფრანგების საგიხარ შემაკოლებამ საფრანგეთში მან 21 ქულა დააკეთა ჩვენ წინამორბედს. 21-ზე ჩადგილო ბურთიღა წარმოედგინეთ, რამფელა მაჩვენებელია. მიიღო ულუმბელაშვილმა მარკარაშვილი ტემპი კლავ ვერ გავათამაშა. კალანძაძემ და ოჯა ვიბეროს ბწყინვალეს ისე ფიდონი და გარ გამოვიდა ულუმბელაშვილი და
ისე მათი ლიბერო ფიდონი ყორა ითამაშოს მეორე ძედიზე ყავანდაძე ჩაჩვენიოს 14-9 9-14 უფრო სწორად საკუთრებია მოწოდებას აი ეს მინდა 2-3 გუძეძე და დაუბრუნდები ჩაულებრივა თამაში აქ არა დაკარგული არაფერი არ არის ოჯახ ყორაევ წინა სიტუაციაში ორჯერ ძალიან რთული ბურთი მიიღო ნუ ასევე ფრანგების ლიბეროც უნდა გამოიყოთ ჭაუჭიძე მოაწოდა აიღეს ფრანგებმა კუთხიდან შეგვიტეს ბლოკი მუშაობს მაგრამ გადაარჩინა გამთამაშებელმა ჭაუჭიძე მომწია ბურთი მარკარაშვილი ტემპს არ უტევს კლავ კალანდაძე ჩააწოდა ეს ბურთი 10-14 10-14 ისევ ტიკა ჭაუჭიძე მოწოდებაზე ვერი ხო კარგი მიიღე მაგრამ ტემპი შეგვიტი ესე მეკითხიდან უკვე და ძალიან მარტინი მარტივად გაათამაშეს. მარტინ მაიღო ეს გოლი. დაბრუნდა მოედანზე კორაევიანოსებაში. ლიბერო. ფიდონი მოწოდებაზე. ჩვენი მთავარი პრობლემა ჯერჯერობით ღევანელ შეყვადაში. ფრანკთა ლიდერი ფიდონი. კალანდაძე მაიღო ეს მუთი. ბაცაშვილი კარგი დაწყო ძალიან. ნახეთ ლიბერო რა კარგად თამაშობს. კაზოტი. ხო, ფრანგები ორი ლიბერო თამაშობენ. გიარდინო და ასევე კიდევ ერთი ლიბერო ყავს საგერი, მაგრამ ნუ გიარდინო ისე კარგად გამოიყურება, რომ ორი ლიბეროს გამოყვანა ჯერჯერობ დაარჩირდებათ. ტაიმაუტი ამასობაში აიღო კლავ პატა უნუბელაშვილმა, რომელიც ის ხაობა ექვსი ქულა. უნუბელაშვილი აქვს ფრანგს. მეორე ფიქსირდება ექვსი ქულიანის ხაობა ფრანგები იგებენ. 15 წუთი არის პირველი სეტი მიმდინარეობს. ხედავ ჩვენს გოგონებს. უსმენენ წუთნელს, თავარ წუთნელს. აი მედია ეს მითითებები და რჩევადარიგებები მოედანზეც გადავადა, მოედანზეც კარგად გააკეთე მე ყველაფერი ჩვენი ფრენბურთელები 16-10-6. ნუ სეტი უკვე ნელ-ნელა ბოლოსკენ მიდის და 9 ბურთი აშორებთ ფრანგებს, ასე რომ აი ახლა უკვე უფლება აღარ გვაქვს რომ რაღაც კიდევ 2-3 ბურთიანი გარჩევა მიცეთ მეტად და შემდეგ გაჭირდება ეს მოტრიალება, მაგრამ ნახოთ. ჟულიეტ ფიდონი აქ ბრძოლა ბადესთან. უნუბელაშვილი კარგად თამაშის ზაცაში ფრანგებმა. ოჩას ბაცაშვილმა კარგი ბურთი გადაარჩინა, ურთულესი გადავიტანეთ უბრალო. სხვაგზა არის ფიდონი ხა? თუ არა, კოზეტი იყო, კოზეტი. უძლიერეს მარცხენა ხელით. აუღებელი და არ გაჩვენებელი ფიდონის ზედზე მესამე მოწოდება აღმოჩნდა ფრანგებისთვის ქულის მომტანი. ვერ დავძრა ხალხს ჩვენ ძალიან მაგარი იბრძოლეს ზაცვაში, მაგრამ შეტევა არ გამოუვიდა. აი ტენკი პირველად შევიდა, მაგრამ ოდნა უკან იყო პასი. მიიღო აქ მარკარაშვილი, მაგრამ შემდეგ აუძე გადავით. 18-10 ხო, ნუ აქ პირველზეც ალბათ განგაჭირდება პირველი სეტის მოტრიალება, მაგრამ ჯერ წინ მთელი თამაშია. ფიდონი კი განაგრძობს წარმატებულ თამაშს და ლიდერობა საფრანგეთს ნაკრებში. ისე კალანდაძეზე ზუსტია რომელი. კი, ხაზე დაეცა ბურთი. 11-18. გვანცა მარკარაშვილი მოაწყვის. გვახსოვს ჩვენ სეტის დასაწყისში სადღაც შუოისკენ 10-ისკენ უფრო სწორად. გვანცა სეტზე 3 კარგი მოწოდება გამოვიდა და ქულები ავიღეთ. იმედი ახაც ესე იქნება. აი, არის კარგი მიღება ლიბეროს და ყოჩაღ ხა? მარიამ გაფრინდაშვილმა კარგად შეაფასა სიტუაცია ხო და გათამაშებები და პირდაპირ ჩაუშვა ბადესთან ახლოს ბურთი 12-18.
ერთმაგი ბლოკი იყო მაქსიმალურად სადა კავანგაძე, მაგრამ ვერ გადაარჩინა ეს. ქულა 12-19. მარტინი მოაწყვის გუნდს. პაულინ მარტინი. 6 ბურთი აშორებს ფრანგებს პირველ სეტში გამარჯვებასთან. ორაიმა მიიღო მარკარაშვილმა, აწია კალანდაძემ, არა აუცდა. აქ ითხოვენ ჩვენები, რომ თითქოს იქ შეხება იყო ხელზე, მაგრამ არა. საჯმა უკანახაზე სხვაგვარი გადაწყვეტილება მიიღო. ანგარიში 22 გახდა. მაქედანა თქმა უნდა ჩაგდება, გაჭირდება, აბა კიდევ ერთი ცდელობა შეძლეს კავანდაძე. კარგი ბლოკი იყო ძალიან, ბაუერს ეხა ძალიან ხულია. წარმოიდგინე, ბაუერს ხოლმე ორი შეფურვა წევს, ეხა თუ იქ არ გაატარა, სადაც საჭიროა სხვაგან, დაგი ბლოკავს აუცილებლად. 21-12. ტემპი თითქოს სადეთ, მაგრამ არ იყო გააწეული. კარგი ბუთი და ხაზზე თამაში ჩვენია. ჩვენია ბუთი, იმიტომ რომ გაწეულია ჩვენ ხარეს აქცეული მოთამაშე ფრანგების და ეს ესები გაწეულია. ანა კალანდაძე მოწოდებაზე. პირველი ცდელობა არ გამოვიდა, როცა მისი ჯერი იყო. აბა ნახოთ ეხა მეორე ცდელობა. იგივე სუსტას მეორე, იგივე შეცდომა. 22-13. მოაწყვის ახლა ფრანგების მხრიდან დასკალუ. ისიც ანას სტილში. კარგი მიიღება კორაევის მხრიდან, უმბელაშვილი შეტევაზე და არტყა აუგეს. და კიდევ ერთ შეცდომა ფრანგებს ქნა პოზის განლაგების და ხაზზე თამაშის დროს, აი, ამას ანიშნებს საჯი კოშკურაზე. კარგია, რომ ფრანგები ესეთ საჩუქრებს გვიკეთებენ, მაგრამ ნუ ამ სეტზე რა მოგახსენოთ უკვე. ხო, ჩვენ ძალიან საჩუქრებია, რა თქმა უნდა, ხო, იყო შეცდომები მოწოდებაზეც დაწყმების დროს. კარგად გაიყო სიტუაციაში კავანდაძე, უმბელაშვილის დაყა მაქსიმ შეზღურად შეზღვაში ყევაში. თუმცა იქვე ბაუერს შეატევინეს ძალიან კარგად ფრანგებმა და 14-23. ელენა კაზოტი მოაწყვის ახლა. ისი ძალიან კარგი ფრენბურთელია. ერთ-ერთ საკვანძო ფიგურაა გუნდში. არაერთ გულა მოიტოვა უკვე პირველ სეტში. კალანაძე მიიღო, მარკარაშვილმა აწია, ბაცახაშვილმა დაარტყა და ჩააგდო. ძალიან კარგი შეტევა იყო, მაგრამ ძალიან ცოტა ყო ესეთ შეტევები დღევანდელ მატჩში. 15-23 თავად ანა მოწოდებაზე ახლა. ლიბერო მიიღო, გადმოვიდა პასი აწია კუთხეზე. ისევ ანამ გადაარჩინა ახლა ეს ბურთი და თავად შეუტეს. ნუ აქედა რთული იყო ბუნებრივია, მაგრამ მაინც ორაიმა აიღო, მაგრამ აღარ დაამუშავა შემდეგ ეს ბურთი. სეტბოლი აქვს ფრანგებს, არაერთი. ბაუერი მალე გაიფორმებენ ისინი პირველ პარტიაში გამარჯვებას. კარგა გამოწია ბურთი ახლა კორაევმა. ეს ისე არ გამოვიდა ტემპი ჩეტევა. იყო ჩაყორაევი, კიდევ ერთი მაგარი ბურთი აიღო. არ იყო კარგი პასი ახლა უმბელაშვილზე, დაწყა ძალიან რთული იყო, თუმცა მარცხენებს გამოუვათ ახლა კარგი ჩეტევა. საერთოდ წამოვიდა. მათაც მოგიც არა ერთ შეცდომა ესეთი ელემენტარული სიტუაციაში ვეღარ გამოიტანა ბურთი ახლა დასკალი. უმბელაშვილი მოაწყვის. გავაუტ, სასწაულად და პირველი სეტი მოიგეს ფრანგებმა.
25-16 მცირე პაუზა და დაიწყება მალე მეორე პარტია. Маша секундები უკვე მოედანზე არიან, ცვლილებები შემაგნებლობებში არ არის. გვასწრები აი ფრანგების რიგებში არა, ამალრიკიც ხშირად იყო ხოლმე. შემაგნებლობაში ჩვენთან მოედნებია გასული. მოედნები როგორც გასული, მეტი არაფერი. და უგუნბელაშვილი დაიწყებს ახლა მეორე პარტიას. პირველი წავაგეთ 16, ხო, პირველი? ხო, 16, 25 წავაგეთ პირველს. აბა, ნახოთ ახლა. გოგონებს შემართება არაკლიაც წვნელისგან, წვნელებისგან იმ პუბლიკისგან, იმ ცილერიცხოვანი პუბლიკისგან სამწუხაროდ რომლებიც დარბაში არიან და აი კარგია ოჩა ორმაგმა ბლოკმა იმუშავა მარკარაშვილი ჭაუჭიძის ტანდემი იყო გადასული ხა და კარგი ბლოკი გავაკეთეთ პირველი ქულა ავიღეთ ამ სეტში მეტოქის ჩვენივე მოწოდებაზე და ულუმბელაშვილი კიდევ ერთი მწელობა იქნება მოტემპი შეუტია ხა საფრანგეთის დაკრება და აქ გარეთული იყო ამ ბურთს აღება პაულინ მარტინი 1-1 და ფიდონი იწყებს მოწოდებების სერიას იმედია არა ხო მას კონდა ერთი სერია როცა საბოლოო გაგვეხცა მეტოქე პირველ სეტში ნუ ლიდერი საფრანგეთის ნაკრების არის სწორედ ეს მეტოქე ნომერი არაფერი განსაკუთრებული მოწოდება ხა არ გამოვიდა მთავარია კალანდაძის წავიდეს ეს დარტყმები ოჩაღ ლიბერო რა მაგარი ლიბერო ყავს საფრანგეთს არ ჩვენ ლიბერო აკლებს მაგრამ მაინც აბა ჭაუჭიძე კარგია მოატყია თიკა ჭაუჭიძე მაჩვენა თვითონ დარტყმა მაგრამ ესეთი ნელი მოძრაობით იქვე ჩააგდო ბადესთან ვეღარ აიღეს ფრანგებმა და 2-1 ფრანგების რიგებში არ არის ბაუერი მათი ყველაზე ტანმაღალი მეოთხე ნომერი ასვენებს მას თავანი წვნელი ემილ რუსო ჭაუჭიძე მოატყვის ვიგებთ 2-1 კარგი მოწოდება თვითონ განაცლიერი იყო მაინც ძლიერი იყო არ დაეშვა ბოლოს. იგზეს ფრანგებმა და არ შეხებიან ბუთზე გაატარეს.
ძლიერი გამოუვიდა ჯაუჭიძეს ეს მოწოდება. ხო, უდიდესი მნიშვნელობა აქვს ფრენბურთში აი ამის გრძნობას. სპორტის ადმინდის, ნუ აი ამაზე ცალკე მეცადინეობები ასე თქვა და ვარჯიშები, რომ უნდა იგრძნობოს ადმინდის და როგორ მიდის. ბაუერი დაბრუნდა, ლიბეროს გარეშე არიან ფრანგები, როგორც ხედავთ. ხო, შეტევაზე არიან ახლა და ახლა ბლოკზე. ბლოკზე აა ეს ძალიან ცუდი მიღება. და ბაუერზე ტემპი შეტევა. 2-3. Paulin Martini. ჩვენება კომბინაციის ნიშანი. აქვს ბაცაცაშვილი შეუტია და ოჩა არა არა ოჩა ბაცურა ბურთი მოედანზე მოკლედ 3-3 ძალიან კარგი შეტევა გამოუვიდა ანა ბაცაცაშვილს ეხლა ეს დაარტყმას გულის ხომ ბოლოს. გვანცა მარკარაშვილი მოაწვის. ლაჩუკოთ ერთი ქულა 4-3 გახსოვთ ალბათ პირველ სეტში კარგახანი მიდიოდა თავი თანაბარი ბრძოლა და აი 6-6-ის მეორე გავიხცან ოტოქე 3 ბურთი და უკვე აღარ გავეციეთ. ხო და იმედია ახლა ეს ასე აღარ იქნება. იმედია დიდხანს გაგრძელდება ბრძოლა ამ სეტში. და გადავიდეთ. აკაც იგზნო კორაი მას დაუბრუნდებელაში მოწო გადიოდა ბურთი და გაატარეს. ნუ შეხვედრას ესწრება ბუნებრივია ჩვენი ქართული ფრენბურთის ლეგენდა ბატონი ვაჟა კაჭარავა რომლის სახელობის დარბაშიც მიმდინარეობს შეხვედრა ოლიმპიური ჩემპიონი და არაერთი ტიტულის მფლობელი. ფედერაციის პრეზიდენტი ირაკლი ჩაჩუა და ასე შემდეგ. ბაუერზე არა. კაზოტი და ბლოკზე გადადის ბურთი აუჩი. 5-4. ელენა კაზოტ. რბილად გაუშვა ბურთი, მარტივი მისაღები იყო ჩვენთვის ულუმბელაშვილი დაუბლოკეს კვლავ. ექვსი 4. ფრანგები სასარგებლოდ. და გადავიტანო უბრალო ბურთი იქნება სხვა გზა არ არის. ტემპი ჩეტევა არა. ჩიდონს დაუფარა. ახეთ მაინც მოვას რომ ბაუერმა ამ ბურთზე თამაში, მაგრამ ჩვენ შეტევა უნდა იყოს ახლა და ბოლო დარტყმა არის ძლიერი საჭირო. არა, ამასაც გადაარჩენენ ფრანგები მიუსტრო იქ ერთ-ერთმა მოთამაშემ და ბაუერმა უბრალოდ გადმოიტანა. აბა ტემპი ვათამაშოთ არა. უკნიდან ბაცაცაშვილი აუღეს გადავა ეს. გადავა ეს ბურთი კი. 6-5. მარიამ გაფრინდაშვილი მოწოდებაზე. დღეს უკვე თვალს მეხუთე მოწოდება გავაფუჭებთ. ო, უმნიშვნელოვანესი კომპონენტია ფრენბურთში მოწოდება. სამწუხაროდ ამ კომპონენტში ბევრი შეცდომა დაუშვით დღეს. ბაუერი აწვის უკვე ფრანგთა მხრიდან. კიდე უცნაური გამორბენი აქვს და მოწოდება, მაგრამ ყველა ზუსტი. კიდევ ერთი მცდელობა უმბელაშვილს გაუჭირდა და შემდეგ რა თქმა უნდა შეხება იყო აქ. 5-8, 8-5 უფრო სწორად ფრანგები მოაწვდნენ. აი ახლა ისევ თითქოს გაქცევა იწყება საფრანგეთის ნაკრების და არამც არ უნდა დაუშვათ. ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში. ანამი იყო ბალანდაძე მეს ბურთი. ვერ გადავიტანეს და ფიდონი აქ ურთულესია, ორკაცი გაატარა ახლა ეს ბურთი და 9-5. ლიბერო კორაევის გასაკანებზე და მოწოდებაზე ბაუერის. ზედზედ მესამეს აწვდის უკვე. ტაიმაუტ. აიღო პატა ულუმბელაშვილმა ტაიმაუტი, რა თქმა უნდა იგზნო ეს საფრთხე რომ ეტოქე გარბის. დროული წუთ შესვენება მოითხოვა. თქვენ კი ნახეთ ჰაილაიტები მანამდე.
მენერეთ უნდა გავარჩეროთ მათი ხა ეს გაქცევა. სუდი მიღება. ისე უგოთნა გადაიტანოთ ბურთი. ფიდონზე. ბადე დაგვეხმარა და შემდეგ ნუნდელაშვილი ცუდი პასი იყო ძალიან, მაგრამ გაგვიმართა. კოჩოტა უცნაური ტრაექტორიით წავიდა ბურთი ბადის კიდეც მიეხმარა ამ ყველაფერს და ნუკო ფრანგებაც ვეღარ ამოწიეს. ყოჩა კარგი იყო გულუმბელაშვილი 6-9 და ბაცაცაშვილი არის მოწოდებაზე. მერამდენებიც აფუჭებ უკვე და მერამდენებს ვარტყოთ ბადეში სამწუხაროდ მე-6 ან მე-7 არის მთლიანად თამაში. მოწოდება უნდა წავიდეს გუნდს წინააღმდეგ შემთხვევაში ვერაფერს ვერ გახდება. ვერც ერთი გუნდი არა მარტო საქართველოს საერთოდ მოწოდება ისაც არ მისდის. თულ მდგომარეობაშია ხოლმე. გულუმბელაშვილმა აწია ბურთი, ყალანაძემ გადაიტანა უბრალო. ტემპი შეგვიტიეს ყორაევი ყოჩა. გაუჭიძე არა ზემოდან გადაუშვა ეს ბურთი და მარტივად მიიღეს ფრანგებმა. ოჩაღ ბაცაცაშვილი. ეს კიდევ ერთი უბრალო გადავიტანეთ. აუტ. 7-10. ძალიან ხანგრძლივი გათამაშება იყო. დავინახოთ განმეორებით. დაუჯეროთ უკანა. კი, რა თქმა უნდა. მიიღეს ფრანგებმა. ფიტონზე. აი ეს ბურთი გინდა ძალიან ჭირდება და ამიღეს ეს ბურთი 8-10. გულუმბელაშვილი შეტევას მოყვა ეს გულა ჩვენი ნაკრებისთვის. ეხლა ისე გვანცაა მოწოდებაზე. დიდი გვანცა. შეგვიძლია ბუნებრივია, არ არის ეხლა საფრანგეთი დაუმარცხებელი გუნდი და არ არის ის გუნდი, რომელსაც თუნდაც მინიმუმ 1 სეტი ვერ მოუგოთ. აბა ლოკბატუ იმუშავა და იმუშავა კიდეც. გადავარჩინეთ ბურთი და შეტევა გჭირდება. გულუმბელაშვილიც რომ მოძრაობით სწორად ფრანგებს, მაგრამ არ გამოვა სწრაფი შეტევა ფრანგებს. აი ხა ჩვენ უნდა ჩავაგდოთ ეს ბურთი ისე გულუმბელაშვილზე. ოჩა არის 9-10. აი მცირე გაქცევა უკვე ჩვენი ნაკრების მხრიდან. შვენიერია და ამ გაქცევის თავარი შემოქმედი არის გვანცა გულუმბელაშვილი. მისი მოწოდებებია და ორი ქულა მან აიღო ძალიან კარგი დაწყება. ფიტონსაც არ დაუვიდა, ორჯერ დაარტყა და ორივეჯერ დაუბლოკეს. მიიღეს ფრანგებმა. ტემპიც ადეს არ გამოვიდა და რა სამწუხაროა რომ ამ ბურთს გადარჩენა ვერ შევძელით. მოტყუდნენ თავად აი ამ შეცდომას არელოდნენ მეტოქისგან, თითები აუცდებოდა ბურთზე და ესეთი ბურთი წამოვიდა და მაგრამ ხდება ხოლმე. 11-9. ხო, ფიდონზე აღარ გააკეთეს, პასი გააკეთეს, სხვა შეტევა მონახეს და დაუმართლად 9-11. ისე ფიდონი, ისე მისი ჯერია მოუწია. დიდი ხანი ყალანაძის არ შეუტევია. ეს კარგი პასი და იმიტო ვერ შეუტია კარგად. აი ახლა უნდა ჩააწყას. გადაარჩინეს ბლოკმა იმუშავა ფრანგების. ელემენტარული შეცდომა გულუმბელაშვილის. სიტუაციაში სამწუხაროდ ვერ გადავიტანეთ ბურთი, ნუ მოტყუება სტილობდა ესეთი ცრუ ბურთის გადატანას, მაგრამ არ გამოვიდა. ხო, მაქსიმალურ გართულებას, მაგრამ 11 მოუვიდა გულუმბელაშვილს. ვიდონი ისევ 9-12, 12-9 ფრანგები არიან უფრო სწორად მოწოდებაზე და ორაევი ოჩაღ მიწდა მაინც ამ რთულ ბურთს. უკანკად მოიტანეს ტემპი, შეცვალეს და მიმართულება ფრანგებმა შეტევეს, მაგრამ მაინც ავიღეთ ეს ბურთი. ბაცაცაშვილმა იყო ჩაღა. უნდა გადავარჩინოთ ეს ბურთი და გადავარჩინოთ. ოჩა ოქიც მაგარია. ოქმა იმუშავა, მაგრამ ფრანგებიც რა მაგრა თამაშობენ. ძალიან მაგარი გათამაშებაა და იმედია ჩვენ მოვიგეთ. ფართავში მოდ გადააგდო. არც მათ გამოუვა თქვენ გონი კარგი დაალაგებული შეტევა. აუცხადა, აუტია, კი. კი. თუმცა არა. ჩავარდა თავად ძაჭა და ეთა ხმა უკანა ფრანგებს ფულას. რაღა დაგიმალოთ და დავინახე რომ ჩავარდა ეს ბურთი. კი, ბურთი მოედანშია. აბსოლუტურად მართალია აქ ოშკურაზე საჭი. ვერაფერს უთქვით. 13-9. Ooh.
Rari, mai este mai scurat, uite, dar idealul nu e greu, dar marcarea și mai zdravă, iar Maria nu zice tamă și cu. Ați trăit, ho, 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 Ciao, Giardino, Armandin, lo vuoi sentire dopo? Marca era sugli altri, c'è un gol di sgambo, ma c'è bene. Guarda, c'è fa qua des, ma in realtà vida molti nuovi di scala, ma lo ca ultimo, let's ci vediamo di tertimet. Harut se comburs un belas via iama sani se zarbiti tore va buti gada dio da. Trame di tefnet. Conu am setis moge basanat se pe zare nato sari am prangi pe se cebuti leo tuat cora e mat argi buti meigo marcara sumatia tempi se uti targa mo vida. Mot coi targa mo vida ne topis. Auti. Italia saca molto situazione. Hai prangi buti come se che vai mo magra. Sajic oșculaze aglișnăs ro al șefebiao. Bauer îmi uțiteps ro. Omeni rea ați cartul șefo da ise, apo nafet. Ana Kalangadze, clau moțodebaze. Ar amjirat agar garis ca coșafeuli burtsat lider da ubralot gada moațoda. Kozeti, miget burti. Ulum Belashvili. Mainz muachetes mogeri. Არ იქნება ხაც ძლიერი ბურთი, მისაღები ბურთია ეს და ასაღები ბურთია, მაგრამ გადავიტანეს ბურთი. მაგრამ რა თქმა უნდა, ბაუერს მარტივა დაიწეს ზონა უკვე ცარიელი ქონდა და ჩააგდეს. მაგრამ ისრად გააკეთეს საქმე უნდა, აბა ესეც ძალიან იბრძოლეს კარგად და ბოლომდე შემდეგ. აი ნახეთ განმეორებით, ჯერ ყორაევი და შემდეგ აი ეს ბურთი. Კალანდაძემ მოახერხა მისი გადაგდება, ტაიმაუტია 19:12, 7 ბურთი სხვაობა. Საფრანგეთში უფრო იბრძოლებს ვიდრე საკუთარ მოედანზე. ჯერჯერობით ასეა ყოველ შემთხვევაში. Ეს ტაიმაუტი და შესაბამისად გააგრძელებს ელენა კაზოტი ჩაწოდებს მოწოდებას. მისი ნაკრები კი დამაჯერებლად იგებს მეორე სეტშიც 19-12.
ჩვენთან. 13, 19 და შეცვლა ჩვენს ნაკრებში, ჭაუჭიძე დაბრუნდა, კორაევი გავიდა და შემოვა, მე მგონი, დიასამიძე პირველად ამ შეხვედრაში ბათუმის წარმომადგენელი. ძალიან ნიჭიერი ფრენბურთელი. ანა დიასამიძე. მოწოდებაზე გამოიყვანა ახლა თურბელაშვილმა ანა დიასამიძე. არ გამოვიდა სამწუხაროდ, მოწოდება ძლიერი აღმოჩნდა და დაბრუნდება გაფრენდაშვილი. ბაუერი მოწოდებაზე 5 ქულა შეიძლება ფრანგებს რომ მოიგონ მეორე პარტია. რა ზიგზაგებს აკეთებს მოწოდების დროს ბაუერი, მაგრამ თავარი კარგად აკეთებს და კარგად გამოდის ეს ყველაფერი. არ გამოუვიდა უბელაშვილის დარტყმა. 21-13. ხო, ეს სეტიც უკვე წაგებულია სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს, ნახო, წინ კიდევ მესამე სეტი გვაქვს და ის გვაქვს რაც თავარია, რომ ამ ნაკრების პოტენციალი არის დიდი, თუმცა კიდევ ერთხელ გავუმეორებ, მეტი ყურადღება ჭირდება ჩვენს ეროვნულ ნაკრებს, არა მარტო ეროვნულ ნაკრებს, ზოგადად ფრენბურთს. ხათ კარგი იყო ბაცაშვილი. კარგი იყო ბაცაშვილი, ნამდვილად. შეტევას კარგი გამოვიდა თავიდან ბოლომდე. 14-21 თავად ანა მოწოდებაზე. კარგი მოწოდება იყო, მიიღო პოზეტმა, ტემპი შეგვიწიეს და წარმატებითაც. როცა ტემპი თამაშებენ, ბუზა ყოველთვის მარტინი უთხავს ხოლმე, ნუ თავარი დამწმელები მაინც ახახა ფიდონია და დასკავი. პოზეტიც არაკლებს ფოტოშოპს. ორიან ამალი, ამალრიკი მოწოდებაზე მეორე ნომერი ფრანგების ნაკრებში. ხო, მათი გამთამაშებელი. მიიღო კალანდაძე, მარხარაშვილი მაწია, არ იყო ეს კარგი აწეული. ჩავარდა, ჩავარდა ბასაშვილი, მეც მომეჩვენა რომ ჩავარდა ბურთი. არა, მიცა. ხაზის საჯის აჩვენებს რომ ჩავარდა ეს ბურთი, მაგრამ მიცა ფრანგებს. ოშკურაზე საჯმა მიცა ფრანგებს ეს ბურთი. ხო, არ ვიცი აქ ნამდვილად ვერ დავეთანხმები საჯს. მან როგორცაც უკვე დაინახა. გვიტევენ ფრანგები, კარგი ბლოკი იყო. მაინც გადაარჩინეს ბურთი. პასიც კი გაკეთდა, ნახეთ, ლიბერო რა პასი გააკეთა. 24-14, ნუ მაჩბოლები, სეტბოლები გაპატიეთ. 9-მაგი. 10-მაგი. ხო, პირველ სეტში ნუ 16-25 იყო, ახლა 14-24-ია. ნახოთ აბა. ძალიან უცნაურად ახლა მოწოდება იყო. მარტინი არ გამოვიდა ტემპი ჩეტევა ფრანგებს, უგუმბელაშვილი და ზუსტია. 15-24. ვანცა ულუბელაშვილი მოაწყვის. ძალიან ორიგინალურად მიიღო ახლა ეს მუთი ფრანგების პირველმა ნომერმა, იდაყოს და ისე ულუბელაშვილი მიიღეს ფრანგებმა ეს მუთი. აუტი, კარგია. 16-24. დასკალო უთხოვს საჯისგან რომ და ფრენბურთელებისგან ჩვენი ფრენბურთელი აღიარო რომ ხელში მოხდა ისე გადავიდა, მაგრამ ქულა ჩვენია. ყოველთვის კარგად ხედავდა მთავარი არბიტრი. კარგი მოწოდება მიიღეს ასევე კარგად ფრანგებმა. ფიდონი დაამთავრებს ამ სეტს. სუდი და პასი იყო, არ გამოუვიდა ფიდონს. აბა კალანდაძე. შეიძლება ბურთს აღებაც. აცილეს. ჩვენია ჩვენი.
17-24 პირველი სეტის გულად ამაჩვენებელი ჩვენ გრაფაში უფრო მეტია ვიდრე პირველ სეტში იყო უკვე სამი სეტგოლი მოიგერია ისე დარჩა კიდევ 7 ხო არა აუტი, აუტი და დასრულდა მეორე სეტი, დასრულდა ეს სეტიც სამწუხაროდ საფრანგეთის ნაკრების გამარჯვებით. პირველი 25-16 მოიგეს ფრანგებმა, მეორე 25-17. წინ მესამე სეტი, ახლა მოედნებს კვლავ გაცვლიან გუნდები და ნახოთ მესამე სეტში იქნება თუ არა კიდე უფრო ისეთი დაძაბული და საინტერესო ბრძოლა, ვიდრე ეს იყო წინა ორში. იწყება მესამე პარტია ევროპის ჩემპიონატის 2009 წლის ჩემპიონატის შესარჩევი ტურნირის. ეს არის ჯგუფური ეტაპის D ჯგუფის მეოთხე ტურის მატჩი საქართველოს საფრანგეთი. პირველი ორი სეტის შემდეგ ფრანგები იგებენ 2:0-ს 25-16, 25-17 ასეთია პირველი ორი სეტის ანგარიში. იწყებს შეხვედრას ამალრიკი ფრანგების განთამაშებელი, რომლის გოწოდების შემდეგ დასრულდა პირველი პარტია და ის აგრძელებს მეორე პარტია და ის აგრძელებს მესამეს იწყებს პირველი ბოთი გათამაშდება ეს. იმედი იმ ტრადიციას მაინც არ დავარღოთ რომ პირველ ქულას ყოველთვის ჩვენ ვიღებით წინა ორ პარტიაში. და ასე მოხდებოდეს. ბათუმაშვილის დარტყმა და შემდეგ აუტი. ნო პორაევი გავიდა გაფრინდაშვილი შემოვიდა ჩვენი ექვსეული აი ამ წუთისთვის ესეთია ჭაუჭიძე რომელიც მოწოდებაზეა უნბელაშვილი ბაცაცაშვილი კალანდაძე მართარაშვილი და გაფრინდაშვილი დიდა ჭაუჭიძე არის ხა მოაჭდის და ფრანგები მიღებაზე დგანან აიღეს ტემპი აი ახ კლავე ზონა ფშობა ხოლმე ძალიან შილია ესეთ შემთხვევებში ამ თვალ და ძლიერი არ გამოვიდა ფრანგებს მაგრამ ეს სარიელ ზონაში არის მუთი და ანგარიში გახდა 1-1 ფიდონი კაპიტანი ფრანგების ჟულიეტ ფიდონი რომელიც ლიდერობს მოპოვებულ გულებში თუ აღწევს საფრანგეთის ნაკრებს აი დღევანდელ მატჩში გულისმოდ მართალაშვილმა გადაუტანა კალანდაძის ორმაგრა ბლოკმა იმუშავა საწუხაროდ ფრანგების ფრიდან
თუმცა მოწყობილი და მოწყობილი დაწყარ გამოუდა უბრალაშვილზე. კოზეტი ძალიან კარგი დაწყდა და 2-1. ო შეტევს იძალ აი კოზეტი აგვიგუნებს, ფიდონი აგვიგუნებს, როცა ბაუერია ხოლმე მოედანზე რა საფუძვეთი იშვიათობა ისიც და ეს დასკალოც ახლა უნდა დასკალოც არ დაგვაუწყდეს. თუ დიაგონალური დაწყებით დასკალო. შოუშალეს ეს მაინც ხელი, კავანგაძემ და გაფრინდა შულმა, ამიტომაც კარგი შეტევა არ გამოუვიდა ტემპით მარტივი. ოჩახორაევი იდგაი სადაც უნდა მდგარიყო და ეს ბურთი აიღო. ბაცაცაშვილს დარტყმა არ გამოსდის, თუმცა ნახო ჯერ თამაშია ბურთი, ბლოკმა იმუშავა, მაგრამ ბლოკაუტი. 3-1. და ისე ფიდონი მოწოდებას. კარგი მოწოდება, თუმცა უბრალოდ აიღო, კალანდაძე შეტევა არ გამოსდის, თუმცა აიღო. მოვაწყდა ოჩა. დასთავარია გამოვიდა ისეთი რომ ქულა ავიღეთ. მარკარაშვილი. მოვაწყდის. კვანცაც ლეგიონერია ჩვენი გუნდის, იგი სლოვენიაში თამაშობს უმაღლეს ლიგაში. ამჯერად მოწოდება არ გამოვიდა სამწუხაროდ. უბრალოდ გითხარით, ისიც ლეგიონერია პოლონეთში თამაშობს და აგერ ანა კალანდაძე, რომელიც თურქეთში ანკარაში ასპარეზობს და ასპარეზობს ძალიან წარმატებით. მიიღო პორაევმა. ავწიეთ ბაცაცაშვილზე ბურთი, ორმაგი ბლოკი ფრანგების მხრიდან და გადაარჩინეს ეს ბურთი. ბაუერი. თუ დაკოხება ბაუერს. ტემპი ჩატევა, ამჟა კარგად დაატყა ბაუერმა 5-2. აქ თავიდანვე მიხედეს ამ პარტიაში საქმეს ფრანგებმა, თავიდანვე წინ გაიჭრნენ სამი ბურთით. ასე თავიდანვე ფულ სიტუაციაში აღმოჩნდა მესამე პარტიაში. ბაცაცაშვილი. მარტინმა აიღო ბურთი. კოზეტი. კავანდაძე. ჩვენი ჩვენი კულა. 3-5 ანა კალანდაძე მოვატყვის. ეხლა გარკვეულია მაინც გაუშვებს რიერს. არა, ახალი დაწყებულია ასეთი და ამ გონია უბრალო მოწოდებით დაკმაყოფილდეს ეხლა ანა. იქნება ერთი გაუვიდეს, უბრალოდ აი ძალიან მინდა ყველამ რომ ნახოთ როგორ აწვის თავარია. აი არა, მაინც არა. აღარ გარისკა. აღარ გარისკა. ბუტიკა შეტრიალდა ეხლა. ძალიან რთულია ბაუერთან რა თქმა უნდა ასეთ ბრძოლა, ასეთ დროს ბრძოლა. ნაჯობა გაფრინდაშვილს. დასკალუ, რომელიც კალანდაძის მსგავსად აი ესე ამჯერად უკვე თავად რისკავს არაფერი. დასაკარგი მის გუნდს არა აქვს წინარე ორი სეტიც და პლუს აგერ ამ ანგარიშიც მესამე სეტში, ეხა 6-4 გახდა ბადეს მოარტყა. მარიამ გაფრინდაშვილი ჩვენი მხრიდან მოწოდებაზე. აუტ. რამდენი გაფრინდაშვილი მოწოდება აქვს დევანდელ შეხვედრაში. 7-4. კოზეტი. უმბელაშვილს დაუფარეს. დაუბლოკეს. რვით 4. ელენა კოზეტი. მიიღო კალანდაძემ მარკარაშვილი ულუმბელაშვილის შეტევა. კლავა უგეს. აი ხლა ბადესთან უნდა ვითამაშოთ. კარგია რომ ჩვენ ქულა თიკა ვითამაშა ანუ მოტყუებაზე. კია უგეს ფრანგებმა, მაგრამ შემდეგ უკვე ბადეზე გადაგვიდა ბურთი და გადავიდა მოედის ფარგლებს გარეთ. ბაცაცაშვილი მოვაწყდეს 5-8 ანგარიშზე.
ვერ მიიღო თვალს მაინც ამაინც კარგად პოზიტმა, თუმცა ფიდოზე მაინც აიტანეს გუთი გუნდოლაშვილი, ვიდაკრიკა გააგდო. ოჩამ აუჭიძე, აი კარგი იყო თიკა, რამაგარი ბლოკი დააკეთა. ბაიერს დაუფარა. მარტო იყო. შესანიშნავად. ერთ ბლოკზე ავიდა და იმუშავა ამ ბლოკმა 6-8. ნახეთ. ხო, ბაუერს დაუფარა, სამწუხაროდ მარტივი არ არის. კი. იმის წინ გათვალისწინებთ, რომ ბაუერის სიმაღლე არის 1.98 სანტიმეტრი. ფიდონ. აი ფიდონსაც კი დაუბლოკეთ აგერ. თუმცა ბურთი მოედანში რჩება და აქ უკვე ბატასაშის მუხზე მოხვდა ბურთი. აღარ გადავიდა მეოთხე გუნდის მოედნისკენ და ანგარიში ხდება 9-6. კრისტინა ბაუერი. რომა მიიღო ტემპი, აი ესე არა, რატო არ ვათამაშებ ხშირად ამ ტემპს, რა საინტერესოა. გამდენი გავათამაშე თითქმის იმდენჯერ გამოგვივიდა. ბრძოლაში ვარ ჯერ მესამე სეტში. ვანცა ულუმბელაშვილი მოწოდებაზე. ჩვენი გუნდის ერთ-ერთი მთავარი მეკვლე ბელვანო ჩეხოდრაში, ძალიან ბევრი ფულა აქვს უკვე მოპოვებული. კი, კი, მის მოწოდებაზეც ბელქულას ვიღებდით. აი, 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 ოჩა, ჩვენიერი. Bravo Guanza, 8-9. Aba, nakhot, nakhot. Akhir gatsmenden ekhla moedans. Volontiorebi da gagzeldeba, gagzeldeba shekvadra, romlis mesama seti sakmao tanabarian, vaya momentistvis golodampol 1 burtia frangebis upiratesoba. არგია ბლოკზე, მაგრამ და ბლოკზე თამაში, წაგვიდა ბლოკზე თამაში, ახიდან უბრალოდ გადავდოს. ტემპი? არა, იქით გადავუტანე ალანდაძე. ავიღე თავისუფლება. აგერ ესწრება ანა კალანდაძის ესწრებიან მშობლებიც, სამ შეხვედრას ძმაც, რომელიც ხელბურთს თამაშობს. კიდე კალანდაძე გვახსოვს ყველას, ხო, ახლა წარსულში ძალიან ცნობილი ხელბურთელი, საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი. და ყველა რა თქმა უნდა ერთ ხმას კომაკობს ჩვენს ეროვნულს, მაგრამ ნუ ძალიან ცოტაა ეს გულშემატკივარი. სამწუხაროდ ფიდონა მიიღო ამასობაში ისე შეტევა და აი მათი ორი შეტევა უნდა ვერ გაიყოს ბუთი კალანაძე და ჭაუჭიძემ ამ სიტუაციაში და მაინც არ ეკიდე კალანაძე შეკანდა მარჯვნივ ის გაგელმარჯვი ვაჟი, მეუღლე და ვაჟი. ციქვი არიან. აბა, მარკარაშვილი აწია ჭაუჭიძეზე, მოვატყუეთ თითქოს მეტოქემ არ მოტყუდნენ ბოლომდე ფრანგები და გადმოგვიტანენ ახლა ამის. კიდევ ერთი მცდელობა. ჭაუჭიძეზე. ეს როგორ შეიძლება ეხლა ბოლო გათამაშება ჩვენ სასაგებოდ აღესრულებინა. კი, კი. და მოხდა პირიქით, სამწუხაროდ. აი ამ დროს ყოველთვის ეკასი არის ხოლმე დამნაშავე. ბენბურჩი ესე ხდება. 11-9. კორაევმა მიიღო, მაკარაშვილმა აწია. ყოჩა, ყოჩა ანამრო, აი დაწყა ვერ მოახერხა, მაგრამ მოახერხა ცარიელი ზონის პოვნა, სადაც ბურთი გაუშვა ანამ და ჩააგდო. 10-11, უნდა ვითამაშოთ, გოგოებო, უნდა ვითამაშოთ და ვიბრძოლოთ ბოლომდე. და ყველაფერი შეიძლება მოხდეს, რატომაც არა. დავარე, კონცენტრაცია არ დავკარგოთ. ჭაუჭიძის მოწოდება. არა, ესეთ მოწოდებებით სამწუხაროდ უკვე ფონს გაქვს და გული რაღაცა. ნორმა, უკვე რომ 3 4 მოწოდება გავაფშოთ სეტში. აი, მაქსიმალურად უნდა ვერიდოთ ჭალებში, ეგეთ საჩუქრებისგან, საჩუქრები უკეთოთ მეტოქეს. დაბა ფიდონი. ალანდაძე ჩვენია აქე წამოვა ბურთი და ბადემ უნდა ითამაშოს. თუმცა დაცვას რაღაც ითამაშოს. ბლოკი. ხოზეტი უნდა ავიღოთ ალანდაძეზე. არა, არ გამოვიდა დასაწყელი შეტევა.
ძალიან მნიშვნელოვანი შეტევაა მოწმინდა და ბურთია ნოკაუტია რომელიც ფრანგებმა მოიპოვეს მაინც 13-10 შეიძლება და გამხდარიყო 12-11 მაგრამ 13-10-ია ფიდონი მოაწოდა ავი აიღო კალანდაძე მარკარაშვილ მაწია ისე ანა დაამთავრებს ანა დაამთავრებს არმატებით 11-13 ამ სეტში უკვე კალანდაძეს აუდა თამაში წინა სეტებში უმუნდელაშვილს ეხლა უკვე ყველა შეტევა პრაქტიკულად კალანდაძეზეა და ასე უნდა გავაგრძელოთ მარკარაშვილი მოაწყვის ну ара მოწოდებებს ვერაფერს ვერ უზავს ვერავინ ვერც წვრთნელი ვერც გულშემატკივარ როცა მოთამაშეს არ მიდის ამ დაუგნებელია უმუნდელაშვილი პატა უმუნდელაშვილი ჩვენი წვრთნელი ვერ გაუგე რა ხდება ძალიან ბევრი უბრალოდ გადავაგდოთ ბურთი ესეც უკვე საქმე იქნება აი ამენ გაფრთები მოწოდებას ორაიმა მიიღო მარკარაშვილი მაწია კალანდაძემ დაატყა შეეხო მეტოქეს და გადაარბილა ეს ბურთი მაინც ბლოკმა და ნუ დასკალუც ძალიან კარგია დღეს 15-11. Time out. Absolutely გამარჯვებული და სწორი time out და დროული რაც თავარია. ისევ დაიგაიქცა 4 ბურთი საფრანგეთს დაკრები. არა და გვახსოვს იყო ანგარიში 11-12-11-10 უფრო სწორად, მაგრამ აი. ცირე გაქცევა პრაგმებს. ხედავთ თქვენ მომენტებს. გაჩაგო მოწოდებებს ეხა სწორედ ლაპარაკი ეხლა ამ ტაიმაუტის და ჩვენს გუნდში ბოლო გაბრძოლება გჭირდება ეხლა რომ იქნებ ჩავებ გაუჭოთ აი ამ სეტს პირველ რიგში შემდეგ მატჩს მოწოდებაზე კი ფრანგები არიან პაულინ მარტინი აწვდის კორაევმა მიიღო აი ტემპი მცადეთ დაგიბლოკეს ფრანგებმა და გადავაგდოთ გადავიტანოთ ეს ბურთი ასეც იქცევა უმბელაშვილი კალანდაძე მარტო დარჩა და ოჩა ოჩა ძალიან მაგარი ერთმაგი ბლოკი იყო ოჩა განა ბრავო აი ეს მოაწყდეს ახლა აბა ახლა რას გადაწყვეტს მოწოდების დროს ეს კი ნახეთ მომენტი გამეორებით ახეთ აი მარტო დაუხდა და დაბლოკა არა უკვე უბრალოდ აწყვეტს მოწოდების სენი იმედია წარსულ შაბარდება და აუტი არა არა უკან ასაჯმაც და თავამა ჩათვალეს ბურთი და ძალიან მინდოდა რომ აუტი ყოფილიყო და ამიტომაც მომეჩვენა ასე 16-12 ლუსილ ჯისკელი შემოდის მოედანზე პირველად ეს რა ეს 11-11 ახსოვსო პირველად მოვაწყდის თავად ეს ფრენბურთელი არა ბაუერთან რა უნდა ამ დროს ესე ბურთებზე საჩუქარია ესეთი ბურთები და მისწრება ბაუერისთვის 17-12 გაიქცა ხუთი ბურთი საფრანგეთი მაინც ცეტის შუის იქით კიდევ ეს ტაიმაუტი გამოიყენა ეს ტაიმაუტის უფლებაც პაატა უნუმბელაშვილმა გასაგებია თუ რატომ ხო, ისიც ვთქვა კი არა, მაგ გამარჯვების შემთხვევაში რასთანაც სამწუხარო ძალიან ახლოს არის საქართველოს ნაკრები, ყველანაირი შანსი იკარგება. შემდგომ ეტაპის თეორიული რაღაცა უტოპიური შეიძლება აღარც იყოს, იმიტომ რომ პორტუგალიასთან სახში გვაქვს სამწუხარო წაგებული 0-3. გასაგებია დანიას ვეთამაშებით სახში და პორტუგალიას გასვლაზე, აი დარჩენილი ორი მატჩი ესეთი იქნება ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპზე, მაგრამ მაქსიმალურად ეს ორი მატჩი უნდა გამოიყენოს ნაკრებმა ალბათ. შესათამაშებლად შემდგომი საკვალიფიკაციო ეტაპის უკეთ გამოსაყენებლად და ასე შემდეგ პოტენციალის რომელიც გააჩნია ამ რაღაც ასამაღლებლად რა თქმა უნდა.
უნდა მოუგო საფრანგეთთან პორტუგალიას, ჩვენ დანიას უნდა მოუგოთ და დანიას და სეტიც გვაქვს აგებული და ესეც ძალიან ცუდი არის. პორტუგალიას პორტუგალიაში სამი ესეთი უნდა მოუგოთ თან და ხო, დაიწყება ქულები და შანსი არის, მაგრამ არა უშავს. თავარია გამოცდილებას კიდევ უფრო მეც მიიღებენ ჩვენი გოგოები. უმბელაშვილი დაბლოკეს ფრანგებმა ისე უმბელაშვილზე. არ იყო ძლიერ და მაგრამ გაუჭირდა ფრანგებს მიღება და შემდეგ უკვე შეტევა ძლიერ არ გამოსდით. კარგი ბაუერი კიდევ ერთ საჩუქარი სიმაღლეს გვაძლევს საშუალებას გამოიყენოს სიმაღლე ბაუერმა. უკვე მეორე ხულა იყო ზედზედ მან ესეთი დაწყებით. იღება კორაევის მარკარავში მოაწია, ბაჭი ანა კალანგაძემ შეუტია და ჩააგდო. თული სიტუაციიდან შეძლო ნაკრებისთვის გულის მოტანა ანა კალანგაძემ. 13-13, ასე ვთქვათ, ზუსტად. ჩვენები არიან მოწოდებაზე, გაფრინდაშვილი. კარგი მოწოდება. უბრალოდ წამოვა. განწერული იყო ეს უკვე პასის დრო შანდა ეშეტევა რომ დაიბლოკებოდა ან სხვანაირად განვითარდებოდა ქულა ვაჩუქეთ საფრანგეთის ნაკრებს. ხო, სამწუხაროდ დღეს მარკარაშვილს თამაში არ გამოდის. ნუ მოგესალმებით, გამთამაშებელი ათამაშებს ძალიანად გუნდა უდიდესი როლი ეკისრება. ძალიან იჭიერია გვანცა მარკარაშვილი, უბრალოდ დღეს სამწუხაროდ არ წავიდა თამაში. იყო ბლოკზე შეხება, არა. იმედის თვალებით გახედეს ჩვენებამ საჩ, მაგრამ არა. 20-13. ელენა კაზოტი აწვის. ერთ-ერთი ლიდერი საფრანგეთის ეროვნული ნაკრების. უმბელაშვილზე დაბლოკეს. ბაუერ წავიდა მესამე სეტში თამაში ძალიან კარგად იყენებს თავის სიმაღლეს. ბლოკების დრო დაწყების დროს 21-13 ახასოს უახლოვდება შეხვედრა. შეხვედრა რომელიც საათსა და 14:14-ზეა რაც მიმდინარეობს. ისევ კაზოტ. ბაუერი გაიყვანა შესვლა საფრანგეთის ნაკრების შემადგენლობაში. ევა ბრუკლინ ელუგა შემოვიდა პირველად. ისიც საკმაოდ ტანმაღალი ფრემბურთელი. ხო, სიმაღლეს აღჩივის და აღებ მისი ბლოკი პირველი. და მას დააწევინებენ კი. მაგრამ ჩაუჭიძენ დაბლოკა მალუგა. უბრალო ბურთი გადაგვაქვს. ისე მალუგა და ამჯერად ქულა ხარია, მოწოდებული ქულა 22-13. თითქოს ამ სეტში ყველაზე კარგად ვიბრძოდით. 10-11-ამდე, მაგრამ ყველაზე დიდი ანგარიში შეჯობებით ამ სეტში ვაგებთ. ტემპი იმუშავა ტემპმა 14-22. ბაცაცაშვილი. ხელაზე აიწია და აკუდი სიმაღლეში ხა ჯისკელმა ძალიან ლამაზი მოძრაობით ჯისკელ მოცავაზე ჩანდა რომ მათაც ძალიან კარგი დაატყო და კარგი ნახტომი აქვს. საწარმო მოთამაშე საფრანგეთის ნაკრების. ძალიან ძლიერი ჩემპიონატი აქვს ჩიდა საფრანგეთს და ელემენტარულად კანი გავიხსენოთ გუნდი რომელშიც ქართული და ფრანგული ასე ვთქვათ და ფრიანც ოფლიო ფრემბურთის ლეგენდა ვიქტორია რავა თამაშობდა და ორჯერ ჩემპიონთა ლიგა მოიგო ამ გუნდმა და საფრანგეთში არაერთი ცნობილი გუნდია იგივე პარიზი, ორლეანი და ნიმი და არაერთი როგორც ქალთა ასევე ვარშავში ძალიან განვითარებულია ფრემბურთი, ხელბურთი, ასეთ სპორტსახელ რომელი არ არის განვითარებული საფრანგეთში, მაგრამ აი სპორტები ძალიან განვითარებულია. ნუ როგორც ყოველთვის ისტორიულად კაცების გუნდი საფრანგეთში უფრო ძლიერი იყო ვიდრე ქალების, ევროპის ჩემპიონები ყოფილან ფრანგები კაცებში. ქალების ნაკლებად წარმატებები, მაგრამ კლუბური ზონე აქვს ძალიან მაღალი, საკმაოდ მოტკუნე და შედა ჩემპიონატა კლუბებში, რა ვიცი. მატჩბოლი ამჯერად უკვე მატჩბოლი. 9 მატჩბოლი აქვს ფრანგებს. ერთი გავაბათილეთ 16-24.
ხო, სამწუხაროდ მე მგონი საფრანგეთში უფრო კარგი ბრძოლა გამოუვიდა ჩვენს საკრებს ვიდრე საქართველოში, მეტყველო ჩვენ აღვნიშნეთ რეპორტაჟ დასაწყისში რომ იქ ვიგებდი 19-14-ს პირველ სეტში 20-22-ამდეც ვებრძოლეთ, მაგრამ ნუ აქ სამწუხაროდ აი ესე გამოვიდა და დასრულდა. მარტინმა დაუსვა წერტილი ამ შეხვედრაზე და ფრანგები აი ესე ზეიმობენ ევროპის ჩემპიონატზე გასვლას. უკვე ორი ტურით ადრე ისინი ინახებიან ევროპის ჩემპიონატზე. თამაშ საქართველოს ნაკრებს კი აი თეორიულზე დაბალი შანსები ხდება იმის რომ გავიდეს ევროპის ჩემპიონატზე. გაისა, თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ აღნიშნავთ რომ ეს ტურნირი აი შესარჩევი და დარჩენილი ორი მატჩი ძალიან კარგი იქნება გამოცდილების შესაძენად ჩვენი გუნდისთვის და კლას სასამაღლებლად. მაშ ასე 25-16, 25-17, 25-16 საფრანგეთმა საქართველოს ნაკრები დაამარცხა და დასრულდა ჩვენი პირველი რეპორტაჟი დღეს. დღეს იქნება კიდევ ერთი რეპორტაჟი 19:30-ზე ამავე დარბაზიდან. უკვე მამაკაცების ფრენბურთი შესარჩევი მას საქართველოს ბელარუსი მე დიახალოვიშვილი და დავით ბანაშვილი გენშტორმის კარგად ზამბობთ. დროებით კიდევ ერთი ფრენბურთი ველოდება დღეს როგორც წესი ხარ წინ ვაშთაშორის.